საავტორო უფლებები ინტერნეტში, ინტერნეტის ხელმისაწვდომობის საკითხი, პროპაგანდა, პერსონალური მონაცემების დაცვა, საქართველოს და ევროკავშირის ახალი რეგულაციები პერსონალური მონაცემების დაცვის მიმართულებით. აღნიშნულ თემებზე ერთ-ერთ ფორუმზე ისაუბრეს, რომელიც რამდენიმე ერთი საათის წინ გაიხსნა, ღონისძიება ეკონომიკის მინისტრის მოადგილე სიტყვით გახსნა. ინტერნეტ მართულობა დღეს ისე თქვენ რომ ინტერნეტის გარეშე პრაქტიკულად ჩვენი ყოფიერება შეუძლებელია და ამას თან ახლავს მთელი რიგი საკითხები, რომელიც საჭიროებს ყოველდღიურ რეჟიმში მუშაობას, ყოველდღიურ რეჟიმში დამუშავებას და განვითარებას. მთავარი საკითხები, როგორც არის პერსონალური მონაცემების დაცვა ინტერნეტში, როგორც არის საავტორო უფლებების დაცვა, როგორც არის კონკურენციის და ინტერნეტის გაიაფების და ხელმისაწვდომობის უზრუნველყოფა. ყოფა დღევანდელი ფორუმის ერთ-ერთი განსახილველი თემა იქნება ევროკავშირის ახალი რეგულაციები. ვიმსჯელებთ, თუ რა გავლენა შეიძლება მოახდინოს ამ ახალმა რეგულაციებმა, ამ სიახლეებმა საქართველოს კანონმდებლობაზე და პრაქტიკაზე. და ასევე გვექნება განხილვა, თუ როგორ უნდა მოახერხოს საჯარო და კერძო სექტორმა პერსონალურ მონაცემთა დაცვა ევროპული სტანდარტების შესაბამისად.